ლომანი ათამაშებენ ღერძიდან, გუნს აი ერთმა მეორეს გადააწოდა. შინაამდეგე სუსტად თამაშობს იმ დღეს, მოვიგე ფაულტი. კარგი და არტაშუაში გორგაძემ ყვეტილხასთან მივიდა, ლობჟაინძე იქვე არ დააყოვნა და დაარტყმინა ქერდი ყოშულს, ცოტა ესე მივიდა. მე მგონი მოუბრუნდებით. კი ბატონო, ენერგიოთ მივიდა ცოტა ქერდი ყოშული და ამიტომაც მაგრად დაუხტნენ. Lobzhanidze და აგძელა რაკი საქართველოს ნაკრებმა და ლობჟანიძე დაარტყავს ფეხს უბრალოდ ნაკარავას უნდა გადააცილოს ძალიან ბატონო გიგაშვილი ითხოვს ბურთს მიიღო დახარა ბურთი თავი წავიდა ეს ვეღარ გაძლის კარდიფში 14 კაცი კარგი იყო მეორე დერეფანიც გორგაძე იგივე გათამაშდა ნახეთ მოვიგეთ სუფთად ჩამოვიდა გავიდა და სადღაც შუა წელში მოედნის დაარტყა ფეხა გორგაძე მე ისევ ქერდი ყოშვილი ფაქტიურად კოპირება მოხდა იმ შეტევის გარეთ ისევ ყესელაძე შვენიერია კარგია ხელით ვეთამაშებით კარგად დაარტყა ძალიან ლობჟანიძე ლობჟანიძე ბურთი გარეთ არის ასტრაფოდ უნდა ითამაშოს თორემ ფიჯელები ითამაშებენ და ეგ ლობჟანიძემ მოახერხა ის რომ ჯერ ბურთი აიღო და მერე მუხლი დადო. ბოჭა უნდა გაუშვა ხელი და იძახა. დაჯარიმდებიან დროზე თუ არ გაუშვეს. გამოკაშულ. აქედან უნდა გავიდეთ კარგად. ლობჟანიძე მაღალი ბურთი და კიდა ისევ ძალიან კაი დარტყმულია. თოდუა შესანიშნავია. დახმარება ჭირდება, დახმარება არის მეორე ფეხი. შვენიერია ეს ად გადავა საწავა. თავარია წინ არ გადასწრეს. თავარია გაჩერდეს ეხა და არ შევიდე. საღინაძე, კარგია, სუფთაა და იწუჩივე გამოდის გარეთ. უნდა წავიდა ბურთი. გარაცაიო. კიდევ ერთი დარტყმა მიკაუტაძემ, ეხა იაშილელია განიხილავენ, განიხილავენ. მეტი აქ არაფერი სათქმელი ჩემი აზრით არ არის. მე მგონი რაგბი ჯობია ვისი ამოვნოს, ვიდრე ვეძებოთ რაღაცა წუნი და ხარვეზი. პირველი ისევ ჩვენთან არის ბურთი, აბჟანდაძე მიდის წინ, ეხა მიხმარება აუცილებლად საჭირო. ო აი აქ დაჯობდა დარჩენილი ბოჭო. ისე და ფიჯის დაპირისპირების წერა სადაცაა და ჯარიმას დაუსწრებს საჭი. ძალიან კარგია, ძალიან კარგია. კარგია, კარგია. მე გრაკი გავამაგროთ, მოვეწყოთ და აქედან გავიდეთ. კარგი დარტყმა. ამიტომ წინსვლა აღარ არის, ამიტომ უნდა გამოვიტანოთ. გავაკეთოთ ის რასაც ვაკეთებ ხოლმე შარიკაძე წაიღო. ძალიან კარგად წავიდა. დავკარგე ძუჩი და კონჩეტელები სამეფო ჟანძე ჟენიერი იყო ლობჟანიძე ტაიმინგი გამოიყენა დაუვარდა უკან ბოლა შეაცურა ფეხი არცეს გამოვიდა და ლობჟანიძე უნდა მიაყას ფეხი უნდა მიაყას და ირბინოს ეგ არის იგმათ ნახევარზე უნდა გადავიდეს ნინიაშვილი ნინიაშვილი მიარყა კიდევ ერთი უნდა ერთი დახმარება სჭირდება სასწრაფო მარცხნივ არის მთელი გუნდი აკეთ მარჯვნივ არძველოდებით წავა კი ბატონო აი კონტაქტში უნდა ვიყოთ აუცილებლად დაბლა სვანაირად აქ ჩავარდნილია მატავესი თუმცა არ თამაშობს და არც ჯარიმდება მერე მამუკაშვილი წავიდა პირდაპირ თავით მიწაზე შეინარჩუნა ბურთი ამან მოგცა სტრაფი რაკი გათამაშება შარიკაზე აირი და ერთი პირდაპირი დარტყმა და გაარაკა შეატრიალა ლობჟანიძემ და ახლა უკვე ქერდი ყოშვილი უტევს გაგვაქვს შარიკაზე მიდის ისევ კარგად წავიდა. აი ეს როლი აქვს მორგებული ჯერჯერობით. შორს. შეუძლია, შეუძლია და მოუწია გატანა პირდაპირ კოჭებში კაპიტანზე. ლობჟანიძე, უნდა გაეცალოს. ებას მიაწვა საქართველოს ნაკრები, გაწვა წინ მთელი პირ ამოიღო ბურთი. კი ბატონო, თავარია ბურთი დავიტოვოთ ახლა. საღინაძე ცერად წამოვიდა, მიხმარება ჭირდება. იცის მან ესე ოდნავ ცერად ცირბილი და მეორე დარტყმა რაღაც წერტილოვანი. მიკაუტაძე კარგია დღეს ამ შეხვედრაში, მშვენიერი პრეზენტაცია. აი ბურთი არ უნდა აიღოს და ძალიანაც კარგი. ძალიან კარგი. ძალიან კარგი. ეხა შეგვიძლია უფრო დავამატოთ ვითამაშოთ, რახან ჯარიმის უპირატესობა გვაქვს. დატრიალდა. გაატანა. ესე ჩვენთან არის ბურთი და რა ხდება? დაგუბრუნდება ალბათ ჯარიმის უპირატესობა. ეს რატუნ არა უკასრო მეორე ნაკარავა მეორე ხაზი შეტევა ნაკარავა ნაკარავა ჩამოაგდო ზემოდან ბურთი ძალიან საფათოა აი ეს თამაში ფიჯელების და აქ რაღაცა როცა ის არაგვიანებს მაშინ ძალიან ძნელია შემოგვიცურეს ლობჟანიძე ბურთით ძალიან საფათოა ალბათ შეიძლება შეიძლებაელი მოთამაშეები უნდა ჩართონ საქმეში ახლა შერკინებას აქვს მნიშვნელობა როგორ დადგება
Ara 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 me goni gaviqanet gachdarbeso. This Zeimis. Tu imamba tu archdebi egunda igos. Isaac Videomoçmeben. Video referee Stef Dalelo, imito rom sajma tkva moednis gadatsqetileba ari Lelo. Chven ki madloba mouxaldot Lobzhanidzes da Tsutskidzes. Nerviuli rom aris situatsia, kargi iqo, sapa raki dagzeldeba da rat sheizleba kharisxiani dartqma gvirdeba Lobzhanidzis mkhrida romelmats es memgoni sheasrula kidets. გადავიდა მოედნის ცენტრს გასვლა. ეს არის, ეს არის პატარა ასპექტები, რაშიც თქვა მოიგება და წაიგება ხოლმე თამაშები. აი ეს ტალღა არის გასაძლები, გადასატანი რაღაცა. ხო, საჭიროა იქ გადავიდეთ და მე იქ არ დავჯარიმდეთ რა, მთავარი რაც არის. პარტოს მისვლა უბრალოდ ისი გვილი. უარსტეი გურთი და გურთი დაკარგეს. კარგი ტერნოვერი იყო თავისი. უკან არჩინა სიტუაცია კვესელაზე, რომელმაც ცალი ხელი გურთი ამოაგდო და და ლობზანიძე აქ დასალაგებელია, დასხებთან არის გაჩერებული, გამოვარდა და ვერ მიაქცია ყურადღება. ვერ მიაქცია ყურადღება სამწუხარო. ო, კარგი იყო. კარგი იყო ჯერბოჭვა და მერე ჩაჭრა. მშვენიერი იყო როგორც აბჟანდაძე, ასევე ლობზანიძე. ყურად გამართულად ბოჭავს. თითქოს ძალიან მარტივი საქმე იყოს ეს. კარგია, კარგად ამოვიდა ლობზანიძე. Advantage for not 10. Amshia strula es bochwa burti aris. Chaparidze elodeba da miigo kidets daikhara tsavi da miekhmara sastrapot kerdiqo shvili gamovida. Shetamashet. Zainteresot bolos Mikautadzem da asrula is epizodi da gagzelda ukve gzeli ftisken. Kerdiqo shvili. Aigo erti kargi sichkare da glija. Khari. Amasobashi tsamovida akhali talga morkinalebis. Morgadze offload imisa. შემოაკრია ვიც არის ეს ზართული მატჩი კონდათ 6 დღის წინ კარდიფში უელსი. მე მგონი წესი ერად მიდის ყველაფერი, გურთი გამოვარდა ჯარის უპირატესობა. კარგი იყო მსუბუქი მოწი ასკ და პირდაპირ წაიღო წინ, კარგი გადაყრა ისევ შორი ფთისკენ. მიქაუტაძე დღეს ძალიან აქტიურია. ძალიან. ჯარემის უპრეცო იან მაგარია. აი რა თქოს რა არ არისო და გვიხაროდან ვიღაცას უხარო და არ ვიცი მაგრამ ვაის გავეყარე. ვერა მოგლიჯა ბურთი, ჯალაღონია. კარგი იყო. ანუ თო საინტერესოა. სტრაფად წავიდა შარტად ძა. მას არ აქვს აქ ვინმე რომამი არის ფიქროს, აქ არ აქვს მას ეს ხაზის გაგლეჯის და გაჭრის მიზანი, უბრალოდ დარტყმასაკეთებელი. ჯარიმის უპირატესობა აქვს ისევ რაც დაი, როგორც კი მივაბით, ეხლა სწრაფი რაკით ფაზები, პინფიჯელები ეგრევე დაჯარიმდნენ. და ყველაზე, ყველაზე ეძებს სივრცეებს, მაგრამ ჯერჯერობით არ გაიგო. არა, საერთოდ თამაშსაც ვცდილობთ ძნელია, მაგრამ ნამდვილად ვცდილობთ. თამაში ნინიაშვილი წავიდა. რა კარგია კონტაქტი, როგორი უფრო, მაგრამ მაინც ვეთამაშებით. საინტერესოა, მიყვება ტაბუცაძე უნდა და კონტაქტი მერე შევიდა. ლობზანიძე აჩვენებს რომ ოფსაიდიდან არის თამაშო ფიჯელებმა. ფოიშორა რამდენი კაცი. სტრაფი ბურთი, საიცავა ეს სტრაფი ბურთი. წავა ცაღინაძის მიმართულებით აბჟანდაძე. ჯალაღონია, კარგი ბრუნი. დარჩა თამაში. არა ბურთი საქართველოს ნაკრებისა. აბჟანდაძე ბოლომდე წურავთ. ბოლომდე წურავთ ამ ფთამბოჩაზე, კარგად შეგუჭეს. მაგარი ბოჭვა მატას შესრულებით. ჯალაღონია ისე უბრუნი, აი აქ უნდა გავიდეს ღლეტელი. მოდი, შეიძლება დაბლა, დაბლა უნდა ვიმუშაოთ, დაბლა უნდა ვიმუშაოთ, აუცილებლად. ხო უნდა გავუშვათ, გაგვიჩერა ყველაფერი. აი აქ ცოტა, ცოტა. სიტუაცია ჯანდაძემ და ყესელაძემ. იქვე, იქვე. უნდა გადაგო გავიდეს ლობზანიძე, გამოიდეს. არა მოასტრეს. ის იყო ხელი გაიშვირა, საჭმა უნდა დაესტვინა და კიდეც გამოვიდეს. ლობზანიძე აგულიანებს, ჯარიმის უპირატესობა არის. არა, თუ არ ვსტევი, უბრალოდ თუ რა გამოიყენა. თუ არა. არა, აქ არა, არ დაარტყამდა ასეც მაშინ ლობზანიძე ჯარიმ არ ყოფილი. არ თამაშია? უკეთესად გამოიყურება თითქოს შეიძლება. ჯარიმის უპირატესობა. არა. ითამაშეთ თუ არ ხო და ტუიკუ უნდა რა წამოიღო და ამას გაჩერება უნდა. თავგანწირული თამაშისთვის ბევრად უფრო გამართული იყო პირველი ნახევარი ვიდრე მეორე. მეორე შვიჯელებმა უფრო პირველში ჩვენმა ტაქტიკა მიმუშავა მეორე შვიჯელების თამაში. ეს ანერგიულო და საინტერესო თამაში იყო. ესე იგი დაგვიგროდა